მინდა სცენა დავუთმო ჩვენს ათეულს და ჩვენი ჟიურის წევს დავით ევგენიძეს. დავით, ხოთ დატოვოთ ჟიურის სავარძელი, შემოგვიერთეთ სცენაზე და თქვენ კიდევ ერთი მუსიკალური საჩუქარი, დავით ევგენიძის ჰიმნი რანინა. დღესიდან ოქროს ფერი ჩვენზე გვინათებს გზას, ეს სიმღერა ჩვენი იმ ლამაზ ზღაპარს გავს, იქ სადაც სისარტყელას სტუმრად მოსვლას გთხოვს, ვე სტუმრედან ნახეთ რა ლამაზად თოვს. დღესიდან ოქროს ფერი ჩვენზე გვინათებს გზას, ეს სიმღერა ჩვენი იმ ლამაზ ზღაპარს გავს, იქ სადაც სისარტყელას სტუმრად მოსვლას გთხოვს, ეს თუმრედა ნახეთ რა ლამაზად თოვს. მადლობა ამ არაჩვეულებრივი მუსიკალური საჩუქრისთვის. დიდი მადლობა. წინ ვალებავშებს. დიდი მადლობა.